ძველად მეგობრებო, დღეს გასწავლით თუ როგორ ჩამოიტვირთოთ, ანუ Google-დან რამეს, აი რაც გვინდა ჩვენ რა. ფილმი, მუსიკა მნიშვნელობა არ აქვს. მაგალითად შეხვალთ ახლა. მე მაქვს ხო, მე მაქვს ესა. კალმარის თამაშები. მეორეს და ანუ მოდი ეს წუთი გამოვთიშო. ხო. ანუ ჩაწერთ ახლა თქვენ რაც გინდათ მაგამდე სანამ ჩაწერთ, აი ეს საიტი G E O ვინც არ იცის M O V I E და ესე ჩაწერეთ. როგორც ჩაწერთ, აი ესეთი მ-იანი ასო უნდა მოგიდოს, აი პირველი, ზუსტად პირველი. თან გეომოვია ჩაწერე, ესეთი მ ასო უნდა იხატოს. მერე, აქ შეიძლება ნუ არ იყოს ახლა პირდაპირ კალმარის თამაშები, რა ფილმიც გინდათ თქვენ ახლავე მონიშნავს უნდა ჩაწეროთ ახლავე. ხო, გამოიწერეთ არხი და ნალექით ვიდეო, ძალიან გთხოვთ. ესე იგი, ეხა აქ უნდა იყოს. კაი, მონიშნავ ერთ წუთით. აჰა. ნუ, წესით კი უნდა მიხვდეთ რა. მაგრამ კაი, მაინც მონიშნავ. აჰა. ვშენეთ. გალერეაშია უკვე. მე ხო აი აქ შევდივართ, აი ეს აქ არის ჩასწრილი. აი ცოტა მანქანით მოგენიშნავთ. აჰა. აი ხო აი აქ არის ჩასწრილი. დაინახავთ კიდევ. კაი, მერე ხო. აი მანდ რო შევალთ, ნუ თუ არა მოგიგდო ეგრევე რა ფილმიც გვინდა მანდ რო შევალთ ეხლა აქ ამოვაგებს ეს უნდა მოგდოს. როდა ჩავწერ. არა, არა, კაი ჩავწერ. ამოვაგდო აი. შეიძლება ესე არ მოგიდოთ, ჩაწერეთ, ანუ ესე გახსნით ამას და ჩაწერეთ აი ესე. K L M A R I S და ესე ამოგიდებთ ნელა დაელოდეთ ხოლმე. კაი, ეხლა ჩაწერილი მაქვს და მე ჩამოვიტვირთავ მეორე სეზონი. რა არის? ანუ კალმარის მეორე სეზონის მეორე სერიას, იმიტომ რომ აქ ამ სერიაზე ვარ. და აი, პირველი გავხსნით. ეხლა განახეთ კიდე სად უნდა ისა, სად უნდა ისათ მათ. სად უნდა დააჭიროთ. კი არ წერია აქ ახატია ჩამოტვირთვა, მაგრამ მაინც ვნიშნავ. აი აქ, აი აქ. შუაში რაც არის იმაში. ხო, მერე აი უყურეთ ახლა. აი მე შემოდიშით. ხო. ამას რო დააჭირეთ. გამოგიყვანთ აქეთ ახლა. გვერდზე. აი აქ გამოგიყვანთ. ეხლა მე ჩამოტვირთული მაქვს. მოდიშით. აი მე დავასრულე. всё. მე ეხლა ჩამოტვირთული მაქვს. აი კიდე იმაშობა. აქედანაც მერე, ანუ აქედან ხო, აი ესე რომ უკვე ჩამოიტვირთავს, თვითონ გადაგიყვანთ ისეთ იმაში, რო სამკუთხედები იქნება, ანუ ესე იქნება. უბრალოდ ამას ესე დააჭირთ და ეს ანუ ეს ბოლომდე შეივსება და გადაჭირთ. მაგის მერე უკვე ეს რო ესე იქნება ჩამოტვირთული, ჩათუ შეგეძებათ აქ. მერე აი აქ შემოდიხართ, აი ამ სამი წერტილი როა, აი გადიდების გვერდზე. სამი წერტილი როა, აი აქ. მაინც მოგინიშნავთ. ხო. ხო, გალერეიდან მინდა რა გალერეაში შევიდე. ხო, და აი აქ, ახლავე. ნახევთ. აი აქ და აი ამ სამ წერტილს ვაჭერთ. ვაშლა. ხო, მერე გადმოვდივართ. აი ამ სამ წერტილს რო ვაჭერთ, აი ჩამოტვირთვა ქართულად წერი. ხელახლა ჩამოტვირთვას ვაჭერთ. ვაძლევთ დეტალებში რო შეხვალთ. ხო, აი უფრო წინათ ბოდიშით, ხო, ესე იქნება თავიდან. და აი დეტალებში რო შეხვალთ, აი ესე უნდა დაელოდოთ, ეს სანამ ბოლომდე არ აივსება, აი ეს შავი ხაზი რო არის, რომ მოდის, აი ახლა განახებთ. იმას ვიტანთ. იმას განახებთ ხო, ერთ წუთი ბოდიშით. ეს არა. ხო, მე ჩამოტვირთული მაქვს და მაგიტომ. აი ეს შავი ხაზი რომ მოდის ახლა, აი. არა ეს. ხო, აი ეს შავი ხაზი რომ მოდის, აი შავი ხაზი რომ მოდის ხოლმე. რომ ამას წურს და იტვირთება. ნუ ელოდებით. თქმა უნდა. სანამ არ ჩამიტვირთვა, მე ახლა ჩემი ჩამოტვირთულია. ამას რო დააჭერთ, უკვე ესე გაიხსება თქვენთანაც და არაფერს არ იზამს. მერე გამოდიხართ ჩვეულებრივად, შედიხართ გალერეაში, წასვლა. ჩვეულებრივად აქ არის. აქ იქნებათ შემოტვირთული. შეხვალთ, ჩართავთ, შეგიძლიათ ხმა არ აუწიოთ, შეგიძლიათ ავწიოთ, შეგიძლიათ ვაფშე დახატოთ ამაზე. აჰა. ეს ცოტა შევთავ. всё. გახმოვანება. ჩამოტვირთული შეგიძლიათ ეხლა მაგალითად აი თუ გინდათ ესე გაადიდებთ. თუ გინდათ აი ესე თუ გინდათ რომ აი თუ აი ეს არის ისა ეს და პატარა ეს და სხვა ბოდიშით. ხო. შეგიძლიათ აი გახმოვანება. ახლა ბოდიშით. დასტოპ, всё. ხო, აი აქ ეხლა აქ არის, ანუ ეს პირველივე, აი ეს არ გინდათ დებილობა, ეს გქონდეთ ისევ როგორცაა, ამას ხელი არ ახლოთ ისევ. ეს იმიტომ რომ ანუ ეს არის გადიდება. ხო, ეს დავაპატაროთ. და თუ გინდათ რომ აი გვეგათეთ, გვერდულად უყუროთ. აი ამას ისე გადაატრიალებთ. აი, ნუ აქ ეკრანის რო წერია, ესე. ამას გადაატრიალებთ, ჩვეულებრივ შეხვალთ. ბოლომდე სწორად ყველაფერი გაჭერის გარეშე ინტერნეტი. აი გახმოვანება. დაიჭიროთ რა. ეს ახლა გამოვთავ. ინტერნეტი გაჩშულია, ყველაფერი გაჩშულია. ჰა, გამორთულია და ჩვეულებრივ გაჭედვის გარეშე გადაახვევთ კიდევაც. აი ეს ვიდეოს გადაწყვეტ მოცით ხო? ნუ გადახვევა ახლა ხელით შეგიძლიათ ესე, მაგრამ არც გამოგწონთ რა. თუ თქვენ არ გამოგდეთ. ჩვეულებრივ ყველაფერი ესეთი. არა ხო ესე შეგიძლიათ გადახვევა, აი თითს დააჭერთ და ნელა გაწევთ ესე. ყველაფერი შეგიძლიათ რა. მოკლედ ესე რა. და თხოვთ დალაიქეთ ვიდეო, გამოიწერეთ არხი, ნახვამდის დღესაც სულ.